ახალციხეში მარტის დასახლებაში არსებულ წყაროს წყალში საშიში ბაქტერიების არსებობა დადასტურდა. ლაბორატორიული კვლევა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ჩაატარა. წყაროდან აღებულ შინში კვლევამ საერთო კოლიფორმული ბაქტერიების არსებობა დაადგინა. მიუხედავად ამისა, მოსახლეობის ნაწილი ეგრეთ წოდებული თვალის წყლით დღემდე სარგებლობს. სარგებლობთ ამ წყლით? კი, აბა. კაი წყალია იგი. ცუდი წყალი არ არის, ნამდვილად არ არის. მე თვითონ არ აქვს ამიტომ რაღაც გემო აქვს, ასე რომ ვთქვათ. როგორც ვიცი, მაცხოვრებელი სარგებლობს, იმიტომ რომ მუდმივი წყალი არის, ანუ არ წყდება. კი, ასეთი წყალი ზემოთაც გამოდის ოჯახში და იმ წყალს ჩვეულებრივად სვავდნენ. ზაფხულში ცივი წყალია და ყველა სვავს. სურსათის ეროვნული სააგენტო მოსახლეობას აფრთხილებს, რომ ეგრეთ წოდებული თვალის წყალი გადადუღების გარეშე არ გამოიყენოს, რადგან მასში მიკრობიოლოგიური მაჩვენებელი დარღვეულია და შესაბამისად ადამიანის ჯანმრთელობისათვის საფრთხეს შეიცავს. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სინჯები აიღო ასევე სასმელი წყლიდან ახალციხის მესამე საბავშვო ბაღში. ლაბორატორიული კვლევის შედეგებით დადგინდა, რომ ნომერ მესამე საბავშვო ბაღში აღებული წყლის სინჯის წყალი აკმაყოფილებს საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებს, ხოლო ქალაქ ახალციხეში ამ თვალის წყლის წყაროს წყალი არ შეესაბამება დადგენილ მოთხოვნებს. ამის შესახებ ეცნობა ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტს აუცილებლად გასასწრებელი ღონისძიებების შესახებ და რა თქმა უნდა სურსათის ეროვნული სააგენტო განახორციელებს ზედამხედველობას ამ ღონისძიებების გატარებასთან დაკავშირებით. სასმელი წყლის დაბინძურების შესახებ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ინფორმაცია სამედიცინო ეკოლოგიური ასოციაციის ახალციხის მომხმარებელთა დახმარების ცენტრმა მიაწოდა. ცენტრის თანამშრომლებმა ქალაქში პირველი კვლევა სწორედ სასმელ წყალზე ჩაატარეს. სინჯების აღებისა და ლაბორატორიული კვლევების შედეგად დადგინდა, რომ მარდაში არსებული წყაროს წყალი და მესამე ბაღის სასმელი წყალი მიკროორგანიზმებით დაბინძურებული იყო. ცენტრის დირექტორის განმარტებით შესაბამის უწყებებს მაშინვე ეცნობა. ეთერ ზედგინძე აცხადებს, რომ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ რეაგირება 2 დღეში მოახდინა და ბაღში არსებული სისტემური პრობლემა აღმოფხვრა. რაც შეეხება წყაროს წყალს, მასზე პასუხისმგებლობა წყალმომარაგების კომპანიას არ ეკისრება. მოგვართა ჩვენ მესამე ბაღის დირექტორმა ეჭვიეპარებოდა, რომ წყალში, საბავშვო ბაღის წყალში ხდებოდა რაღაცა შერევა და არ მოეწონა წყალი. ჩვენ ოპერატიულად იმ წუთში ავიღეთ ეს ნიმუშები, ჩავაბარეთ და თქვენ წარმოვიდგინოთ მართალი აღმოჩნდა. იყო ნაწლავის ჭხირები წყალში. წყალმომარაგების კომპანიამ დაადგინეს სასწრაფოდ, რომ იყო ბაღის საკანალიზაციო ქსელში დაზიანება და 2 დღეში აღმოიფხვრა. ეთერ ზედგინიძე ფიქრობს, რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომ საბავშვო ბაღში სასმელ წყალზე კვლევა პრობლემის აღმოფხვის შემდეგ ჩაატარა. შედეგად წყალი საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ნორმებს უკვე აკმაყოფილებს.